აი აბა დააღერე იცი აბა მაგაში არა. ძალიან გავიგოწმენიათ. იმედან უნდა იყოს. აბა ეს არის. რა უნდა ვარ ჩვენ? ფორმაში. ო, რა მაგარია. ეს არის 12 კილოგრამი ბრინჯაოა, 12 კილოგრამი არის რა. ასე რომ ეს სიმბოლური საჩუქარი ჩვენგან. გეიხარეთ. აი ზუსტ. შენ რამდენი შენ ჩქარი გულული ხარ, აგვარი ხარ? უშიანი რა ქვია? შენ დეიჯირი. შენ გელი ხარ, შენ ქრისტე აღდგა. სრულიად საქართველოს ვულოცავ აღდგომის ბრწყინვალე დღესასწაულს, ჩვენს ქვეყანას და ჩვენს მოქალაქეებს ვუსურვებ მშვიდობას, კეთილდღეობას და ნათელმომავალს. დღევანდელი დღე ლანჩხუთის მუნიციპალიტეტში განსაკუთრებულად აღინიშნება, მიმდინარეობს ტრადიციული ლელობურთისთვის მოსამზადებელი ღონისძიებები, დაგეგმილია სხვადასხვა აქტივობები. მინდა ვთხოვო ჩვენს მოქალაქეებს, რომ შესაძლებლობის ფარგლებში მობრძანდნენ და ერთად უგულშემატკივროთ ლანჩხუთის მუნიციპალიტეტის სოფელ შუხუთის, ზემო შუხუთის და ქვემო შუხუთის გუნდებს. ეს ძალიან დიდი ხნის ტრადიციაა და ძალიან მნიშვნელოვანი ტრადიცია არის ჩვენი რეგიონისთვის. ლელობურთი უქსოვარი დროიდან იწყებს სათავეს. მიმაჩნია, რომ ლელობურთი ხელს უწყობს როგორც სპორტის განვითარებას, ასევე ტურიზმის განვითარებას. წელს ასევე როგორც წინა წლებში მუნიციპალიტეტში უამრავი სტუმარია, 5 საათზე ზუსტად ავარდება ლელობურთი. მიმაჩნია, რომ ლელობურთი არის ერთ-ერთი განსაკუთრებული სანახაობა, რომელიც შეიძლება ნებისმიერმა სტუმარმა, არა მარტო ადგილობრივმა, უცხოელმა სტუმარმა ნახოს და მინდა კიდევ ერთხელ მოგილოცოთ ყველას აღდგომის დღესასწაული და გისურვებთ მრავალ ლელობურთობას და მრავალ აღდგომას დასწრებოდეთ.